როგორ დავრეგისტრირდეთ კრისტალის ონლაინ კაბინეტის პლატფორმა crystalone.gz-ზე, სადაც კომპანიის დისტანციური სერვისებით სარგებლობა ნებისმიერ ფიზიკურ პირს შეუძლია. შევდივართ საიტზე და ვირჩევთ რეგისტრაციას. შეიყვანეთ თქვენი პირადი ნომერი და ტელეფონის ნომერი. დააჭირეთ ღილაკს შემდეგი და დაელოდეთ SMS შეტყობინების მოსვლას. შეიყვანეთ SMS კოდი და დააჭირეთ გაგრძელებას. მიუთითეთ თუ საიდან გაიგეთ ჩვენ შესახებ და მონიშნეთ წყარო. მოემზადეთ იდენტიფიკაციისთვის. დაეთანხმეთ წესებს და პირობებს და აირჩიეთ თქვენთვის სასურველი დოკუმენტის ტიპი. პირადობის მოწმობის წინამხარე მოათავსეთ ჩარჩოში და დაელოდეთ გადაღებას. შემდეგ პირადობის მოწმობის უკანა მხარე მოათავსეთ ჩარჩოში და ისევ დაელოდეთ გადაღებას. მოემზადეთ ვიდეო სელფისთვის. მოათავსეთ სახე ოვალში და მიჰყევით ინსტრუქციას. გაიღიმეთ. დაელოდეთ ვერიფიკაციას. თქვენი მონაცემები მუშავდება. შემდეგ ყურადღებით გაეცანით წესებს და პირობებს. თანხმობა გამოხატეთ გრაფაში მონიშნით და დააჭირეთ ღილაკს დადასტურება. შეავსეთ ყველა ველი. დააჭირეთ ღილაკს შემდეგი. შეიყვანეთ მომხმარებლის სასურველი სახელი და პაროლი. გაიმეორეთ პაროლი. დააჭირეთ ღილაკს დასრულება. გილოცავთ. თქვენ წარმატებით გაიარეთ რეგისტრაცია.